ახლა გთხოვთ, მიიღოთ კომფორტული მდგომარეობა და ვიწყებთ ინიციაციას. სიხშირე უპირობო სიყვარულის, სიხშირე შემოქმედის, წყაროსი, სინქრონიზაცია ერთიანი სიყვარულის ველთან, უფალო დაგვლოცე, სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. ვადუნებთ ფიზიკურ სხეულს. დაწიქით, დაჯექით, როგორც კომფორტულად იქნებით, არაფერმა შეგაწუხოთ, ტანსაცმელი თავისუფლად გქონდეთ. სხეულს მოვეკიდოთ სიყვარულით. ეს დიდებული ტაძარია, სადაც ცხოვრობს უფალი, სულის ტაძარი. შეეცადეთ აირჩიოთ თქვენთვის ყველაფერი საუკეთესო. ღმერთი ქმნის და თვითონ ირჩევს, ანუ თქვენ ირჩევთ. რას ირჩევთ და რისი არჩევის უფლებას აძლევთ თავს? იყავით ღმერთები სხეულში. მიეცით თავს უფლება იყოთ ბედნიერნი. მიეცით თავს უფლება, რომ მიიღოთ ჯილდოები. კი ეს საჭიროა, რომ უფლება მისცეთ. როცა აძლევთ უფლებას, მაშინ სამყაროს მოაქვს ყველაფერი თქვენთვის. საოცრებები იწყება მაშინ. ვადუნებთ სხეულს, ვადუნებთ თითებს. ფეხები, წვივები ღრმად ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. ვუშვებთ მთელ დაძაბულობას. მოვდუნდით, ღრმად ჩავისუნთქოთ. ვარძაყები, სასქესო ორგანოები, ამოვისუნთქეთ. მოვდუნდით, ღრმად ჩავისუნთქეთ. მუცელი, მომნელებელი სისტემა. ამოვისუნთქეთ. ვუშვებთ მთელ დაძაბულობას. ვდუნდებით. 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 მკერდის არე. ხრები. ჩაისუნთქეთ. ამოისუნთქეთ. ხელები, თითები, სრულიად ვდუნდებით. მთელს დაძაბულობას ვუშვებთ. ყელის არე, სახის კუნთები, თავის კანი, თვალები, ენა. ღრმად ჩაისუნთქეთ და სრული მოდუნება ყველა კუნთის მთელ სხეულში. ფიქრით მოიარეთ მთელი სხეული, თუ სადმე დარჩა დაძაბულობა, ვუშვებთ, ამოისუნთქეთ. მოდუნება, ღრმა მოდუნება. სხეული მძიმდება, კარგავს თავის შეგრძნებას. გადის საზღვრებიდან, ხდება მსუბუქი. სრულიად მსუბუქი ხართ, მსუბუქი ენერგია, სუფთა ღვთაებრივი ენერგია. უფალო დაგვლოცე. მე მოვუწოდებ მთელ ზეციურ ოჯახს, ყველა ანგელოზს, ყველა კურატორს, ყველა მენტორს, ყველა მთავარ ანგელოზს, ყველა თანამხლებ გუნდს, თითოეულისთვის ინდივიდუალურად მოახდინოთ ყველა აუცილებელი პროცესი და ენერგია. ყველასთან კომფორტულ რეჟიმში იმ სიხშირეზე, რაზეც მათთვის საჭიროა და ის სუფთავე, რამდენიც სჭირდება თითოეულს. მადლობას გიხდით, ზეციურო ოჯახო. დღეს ჩაუშვებთ მერკაბას. გთხოვთ, გაჰყევით მთელ პროცესს. თქვენზე ჩამოდის თეთრი დინება ღვთიური ენერგიის და სამყაროს ცენტრიდან ჩამოდის თეთრი დინება, რომელიც ჩამოდის თავის შუაში,. გაივლის ცენტრში, ხერხემალზე და პირველი ჩაკრიდან გადის, ჩადის დედამიწის ცენტრში. ეს დინება ტრიალებს საათის ისრის მიმართულებით. თეთრი, ღვთაებრივი დინება ენერგიის ჩადის დედამიწის ბირთვში, სადაც ჩნდება ყველა ენერგია პლანეტის. ტრიალებს ახალი დინება საათის საწინააღმდეგო მიმართულებით, ოქროსფერი დინება ღვთაებრივი ენერგიის. ის შედის ქვედა ჩაკრიდან, გაივლის მთელ სხეულს ხერხემლის გასწვრივ და ადის ზევით სამყაროში. ეს ორი დინება ერწყმის ერთმანეთს. თეთრი ტრიალებს საათის ისრის მიმართულებით, კაცის ენერგია, ოქროსფერი საწინააღმდეგო მიმართულებით, ქალის ენერგია. ორი დინება ერწყმის ერთდროულად. ჩაირთო, ჩაიშვა მერკაბა, სიყვარულის ძალით, მე გთხოვთ ახლა, გააქტიურეთ სინათლის სხეული ყველას, ვინც იმყოფება აქ. ჩაშვება, აქტივაცია, ჩაუშვით ყველა პროცესები, ჩაირთოს მერკაბა სინათლის სიჩქარით, ცხრა და მეათედით, აქტივიზაცია, სინქრონიზაცია, შეიძლება იგრძნოთ პროცესები, უბრალოდ დააკვირდით, გააფართოვეთ ეს შეგრძნებები, დართეთ ნება იყონ. მერკაბა იყოს ჩართული 24 საათით. დააყენეთ აქტიური მერკაბა სინათლის სხეული 24 საათით. ჩაშვება, აქტივაცია იყოს აქტიური. სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. მადლობა, მადლობა, მადლობა. მთელს ზეციურ ოჯახს. მერკაბა აქტიურია. იგრძნობა. აქტიურია სინათლის სხეული. ეს პროცესი შეგიძლიათ თქვენ თვითონაც ჩაუშვათ. ზევიდან თეთრი დინება, ქვევიდან ოქროსფერი, ერწყმის ერთმანეთს. აქტიური მერკაბა შეინარჩუნეთ. ეს მდგომარეობა სამჯერ, ხუთჯერ დღეში რომ გაიმეოროთ, ეს იქნება რაღაც პატარა პრაქტიკული დავალება. ვაგრძელებთ. გაიმეორეთ ჩემთან ერთად. მე გთხოვთ და ვეთანხმდები, განწმიდეთ მთელი ჩემი სხეული, ყველა ჩემი უჯრედი, ყველა სხეულები, ყველა ავადმყოფობის პროგრამისგან, ყველა კონტრაქტისგან, ავადმყოფობის არსებებთან, აქ და ახლა. მერკაბას ჩაშვება, სინქრონიზაცია, სიყვარულის ერთიან ველთან. უფალო დაგვლოცეთ, სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. გასუფთავება, გასუფთავება, გასუფთავება. მე გთხოვთ და ვეთანხმები, განწმინდეთ ყველა ჩემი სხეულები, ყველა ნეგატიური მეხსიერებისგან, უჯრედულ დონეზე, დასაწყისის დასაწყისიდან განწმინდეთ მთელი ნეგატიური მეხსიერება უჯრედულ დონეზე, აქ და ახლა. ჩაირთოს მერკაბა, სინქრონიზაცია სიყვარულის ერთიან ველთან. ღმერთო დაგვლოცე სიყვარულის ძალით. გასუფთავება, გასუფთავება, გასუფთავება. ყველა დონეზე, ყველა სხეულში, ყველა უჯრედში, ყველა სიხშირეზე, ყველა სივრცეში და განზომილებაში, წარსულში, აწმყოში და მომავალში. გაწმენდა, გაწმენდა, გაწმენდა. წმინდავთ ყველაფრისგან, ნეგატიური და დესტრუქციული ენერგიისგან, წმინდავთ სიყვარულის სახელით, რაც აღარ გვემსახურება, რაც გვანგრევს, რაც გვაკონტროლებს. გაიყვანეთ სხეულს გარეთ, ტრანსფორმაცია მოხდეს 100%-ის სიყვარულად და სინათლად. ახლა და აქ. ყველა ნეგატიური ენერგია გაწმინდეთ, ყველა ველიდან, ყველა უჯრედიდან, ყველა სივრციდან და განზომილებიდან, ყველა წინაგანსხეულებებიდან სიყვარულის ძალით გაწმინდეთ აქ და ახლა. ჩაიშვას მერკაბა. გასუფთავება, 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 სინქრონიზაცია სიყვარულის ველთან. ღმერთო დაგვლოცე. სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. დნკ-ს დონეზე, რნკ-ს დონეზე,. უჯრედის დონეზე, გაასუფთავეთ ყველა პროგრამა, ნეგატიური, დესტრუქციული, გამანადგურებელი ხელისშემშლელი ყველა ცნობიერის ყველა ვენიდან, ყველა კუთხიდან, სადაც ჯერ არასდროს ყოფილა სინათლე. გამოიტანეთ ყველაფერი, იპოვეთ და გამოიტანეთ ყველაფერი სხეულის საზღვრებს გარეთ, აქ და ახლა და სიყვარულის ძალით ტრანსფორმირდეს 100%-ით სინათლედ, სიყვარულად და თქვენი ძალის შესაძლებლობად. მერთო დაგვლოცე, ქრისტე აქ არის, ქრისტე აქ არის, ქრისტე აქ არის. სიყვარული, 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 სიყვარულის ძალით მე ვთხოვ ჩემს ზეციურ ოჯახს, ანგელოზებს, მთავარ ანგელოზებს, ყველა სინათლის მაღალ ძალას, მე გთხოვთ თქვენ დამეხმაროთ გზის გავლაში, ჩემი უჯრედების გახსნაში. გთხოვთ, გადმომცეთ ყველა აუცილებელი ცოდნა, რომელიც მე მჭირდება ამ განსხეულებაში, ყველა ცოდნა წინა განსხეულებებიდან, რომელიც მჭირდება ამ განსხეულებაში. მე გთხოვთ, გამიხსნათ ეს უჯრედები მეხსიერების, გთხოვთ გამიხსნათ პირდაპირი არხი კავშირის უმაღლეს ასპექტთან, აქ და ახლა. გამიხსენით პირდაპირი არხი უმაღლეს მესთან, გამიყვანეთ ყველა სართულზე ევოლუციის. უჯრედის გახსნის, ცნობიერების გაფართოებით, სიხშირის და ვიბრაციის გაზრდით, დაჩქარებულად, გამიყვანეთ დაჩქარებულად, სიყვარულის სიხშირეზე, სრული შერწყმით წყაროსთან, სრული შერწყმით შემოქმედთან. მე გაძლევთ ამაზე თანხმობას, მე ვუშვებ ამას და უღრმესი მადლიერებით მივიღებ ყველა ჩილდოს ზეციური ოჯახისგან და ეს მოხდეს და იყოს ასე. მე გთხოვთ და გაძლევთ თანხმობას, შეავსოთ მთელი ჩემი სხეული სინათლით, შეავსეთ მთელი ჩემი სხეული სინათლით, შეავსეთ მთელი ჩემი ბიოლოგიური სისტემა, სტრუქტურა სინათლით და სიყვარულით მაღალი სფეროდან. ჩაიშვას მერკაბა, უფალო დაგვლოცე, სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. მე გთხოვთ, გააქტიურეთ 12 DNM-ის 12 ჯაჭვი, გახსენით 64 კოდონი, გთხოვთ, გააქტიურეთ 7 სინათლის სხივი, მე ვეთანხმები ამ პროცესს და ვრთავ ნებას, რომ ეს მოხდეს, შერწყმა ორი ენერგიის, გთხოვთ, გააერთიანეთ ჩემში ქალური და კაცური ასპექტი, ერთობად, ერთმთლიანად, ერთ უპირვებო სიყვარულად და ეს მოხდეს. მე ვაძლევ თანხმობას და ვრთავ ნებას და იყოს ასე. მერკაბა ჩაირთო, ღმერთო დაგვლოცე, სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. მადლობა, მადლობა, მადლობა. ჩემო სიყვარულო, ზეციურო ოჯახო, მე მადლობელი ვარ ყველა პროცესებისთვის, ყველა ენერგიისთვის, დახმარებისთვის. გაიყვანეთ ყველა ამ გზაზე, გადაეცით ყველას იმდენი, რამდენიც საჭიროა თითოეულისთვის. ყველაზე კომფორტულ რეჟიმში, ყველაზე კომფორტული სიჩქარით ყველასთვის. მადლობა, მადლობა, მადლობა. სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. მადლობა ყველას. გააზიარეთ, როგორ გრძნობთ თავს..